Smeniat Pakistanis roze ძალიან კარგი. ჩვენ გვიყვარს პაკისტანი. შეშვებით. დიპლომატიის მეშვეობით, ერთად მუშაობით, ახლო აღმოსავლეთის გარდაქმნისთვის. ბოლოს და ბოლოს ეს მოხდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ირანმა სწორედ ამ წუთებში დაიწყეს თავიანთი პირველი პირდაპირ მოლაპარაკებები შვეიცარიაში. აშშ-ის ვიცე-პრეზიდენტი ჯეიდი ვენსი და დონალდ ტრამპის სპეციალური წარმომადგენლები სტივენ ვიტკოვი და ჯარედ კუშნერი პირველად შეხვდნენ თავიანთ ირანელ კოლეგებს შვეიცარიის სათხილამურო კურორტ ბიურგენშტოკში. ომის შეწყვეტის შეთანხმების შესახებ მოლაპარაკებების პირველი რაუნდისთვის. ჯეიდი ვენსმა არ მხოლოდ დაადასტურა ყველა ადრე გაჟღერებული პირობა დონალდ ტრამპის ნაბიჯები, არამედ განაცხადა, რომ აშშ-ში მზად არის ფუნდამენტურად გარდაქმნას ურთიერთობები თეირანთან და რეგიონში თითქმის საუკეთესო მეგობრებად იქცეს. დღევანდელი მთავარი განხილვის თემა ლიბანში ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის გამტკიცება და შესაძლოა ირანის ბირთვული პროგრამა. თეირანმა უკვე მიანიშნა, რომ ჯერ ლიბანში ცეცხლის შეწყვეტაზე, სანქციების მოხსნაზე, ირანული აქტივების გამბლოკაზე ვისაუბრეთ, და მხოლოდ ამის შემდეგ შესაძლოა დანარჩენ საკითხებზეც, მაგრამ ზუსტად არა ახლა. თუმცა ლიბანში ისრაელი კვლავ აგრძელებს დარტყმების გაცვლას ჰიზბოლასთან, განახლებული ზავის მიუხედავად. ხოლო ჰორმუზის სრუტე კვლავ ირანელების მიერ არის დახურული. თუმცა აშშ-ის სამხედროები ამტკიცებენ, რომ ამ მნიშვნელოვან საზღვაო გზაზე მოძრაობა გრძელდება, მიუხედავად ირანის ყველა განცხადებისა სრუტის დახურის შესახებ. მაგრამ ჯეიდი ვენსმა დღეს ირანელებთან შეხვედრაზე მოულოდნელად განაცხადა, რომ ისინი სრუტის გახსნაზე მუშაობას აგრძელებენ. ასე რომ, დახურულია თუ ღია, ამას ამ გამოშვებაში გავარკვევთ. და აი პირველი ინსაიდიც. ისრაელი და ლიბანი ნებისმიერი მოლაპარაკებიდან ჩამოშორებულნი არიან, მიუხედავად იმისა, რომ მათი ბედი ასევე წყდება. მაგრამ ისრაელის თავდაცვის მინისტრმა უკვე განაცხადა, რომ ისრაელი ლიბანიდან თავის ჯარებს არ გაიყვანს, მიუხედავად ტრამპის ყველა შეთანხმებისა ირანთან. და ახლა ტრამპი ისევ ემუქრება ირანს დარტყმებით. რატო? ამასაც განვიხილავთ ამ გამოშვებაში. ვაშასე, კვირას 21 ივნის აშშ-ის ვიცე-პრეზიდენტი ვიტკოფთან და კუშნერთან ერთად პირველად შეხვდა ირანელებს ბიურგენშტოკში, შვეიცარიაში, სადაც მიმდინარეობს მოლაპარაკებების პირველი რაუნდი ომის შეწყვეტის შეთანხმებაზე. საკითხი ისაა, რომ ეს პირველი შეხვედრაა მთელი რიგი შეხვედრებიდან, რომლებიც მინიმუმ 60 დღე განმავლობაში გაგრძელდება, სანამ მხარეები არ მოაწერენ ხელს ახალ ბირთვულ შეთანხმებას ირანის ბირთვული პროგრამის შეზღუდვის შესახებ. საერთოდ ეს თითქოს გრძელვადიანი პერსპექტივაა. თუ უკვე პირველივე წუთებიდან დღეს აშკარა გახდა, რომ ეს ძალიან რთული მოლაპარაკებები იქნება. უკვე პრეს-კონფერენციის დასაწყისში, შეხვედრის დაწყებამდე, ჯეიდი ვენსმა მიანიშნა, რომ ახლა ისრაელთან ურთიერთობები მართლაც რთულია. ვენსმა უარი თქვა პასუხზე იმ კითხვაზე, თუ რა გზავნილს ის სურს გადასცეს ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს. ცნობილია, რომ საბოლოოდ ისრაელი და ლიბანი მოლაპარაკებებიდან ჩამოაშორეს. და ფაქტობრივად ლიბანში ისრაელსა და ჰიზბალას შორის კონფლიქტიც ხდება. ამაში მოლაპარაკებებში ერთვებიან კატარი, პაკისტანი და ირანი, მაგრამ ისრაელის, ლიბანის ან ჰიზბალას მონაწილეობის გარეშე. გახსენეთ, ირანმა ლიბანი თავის მთავარ პრიორიტეტებს შორის დააპენა აშშ-თან მოლაპარაკებებზე. დაჟინებით მოითხოვა საბრძოლო მოქმედებების სრული შეწყვეტა, ადრე ხელმოწერილი ურთიერთგაგების მემორანდუმის პირველი პუნქტის შესაბამისად. მაგრამ პარასკევს, როგორც იცით, ისრაელსა და ჰიზბალას შორის ბრძოლები კვლავ განახლდა და მაშინ ირანმა მოლაპარაკებებში მონაწილეობა გადადო. შეხვედრა პარასკევს უნდა გამართულიყო, შემდეგ აშშ-მ გამოაცხადა ცეცხლის შეწყვეტა ისრაელსა და ჰიზბალას შორის. მაგრამ როცა შაბათს ბრძოლები კვლავ განახლდა, ირანმა ჰორმუზის სრუტის დახურვა გამოაცხადა. თაკ ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ნეთანიაჰუ ყველანაირად ცდილობდა ლიბანში საბრძოლო მოქმედებები გაემიჯნა აშშ-სა და ირანს შორის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებისგან, მაგრამ არ გამოვიდა. შედეგად ტრამპი ზეწოლას ახდენს ისრაელზე, რომ მან ლიბანიდან თავისი ჯარები გაიყვანოს, მაგრამ ნუ იჩქარებ დასკვნების გამოტანას, ცოტა მოგვიანებით აგიხსნით რატო. თუმცა ჰიზბალას მებრძოლების თავდასხმების გამო მხოლოდ ბოლო 24 საათში 5 ისრაელი ჯარისკაცი დაიღუპა. პასუხად ლიბანის ხელისუფლება ამტკიცებს, რომ რამდენიმე დღის წინ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ ისრაელის დათქმების შედეგად ლიბანში ათეულობით ადამიანი დაიღუპა. შედეგად ტრამპი გეგმავს კვირის ბოლოს შეხვდეს ისრაელისა და ლიბანის წარმომადგენლებს. ალბათ უბრალოდ იმისთვის, რომ გადასცეს რაზე შეთანხმდნენ ირანელებთან. მაგრამ ტრამპს შეიძლება მართლაც სერიოზული პრობლემები შეექმნას ირანთან მოლაპარაკებების დროს. ისრაელის თავდაცვის მინისტრმა ისრაელ კაცმა
პირდაპირ განაცხადა, რომ ისრაელი არ გაიყვანს თავის ჯარს უსაფრთხოების ზონიდან ლიბანში და დაამატა, რომ არ არსებობს არანაირი შეზღუდვა ისრაელის ჯარისკაცების მოქმედებებზე ლიბანში. შემდეგ მის ციტატა. ჩვენი ძალები რჩებიან განლაგებულნი უსაფრთხოების ზონაში ლიბანში, ყვითელი ხაზის გასწვრივ. და იქიდან მოქმედებენ ტერორისტებისა და ტერორისტული ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. გუშინ გამოცხადებული ცეცხლის შეწყვეტა ტოვებს სახალს ყველა მის პოზიციაზე უსაფრთხოების ზონაში, რომელიც იცავს ჩრდილოეთ ისრაელის დასახლებებს. ესეთ პირობებში დაიწყო მოლაპარაკებები აშშ-სა და ირანს შორის. დღეს JJD Vance და თეთრი სახლის წარმომადგენლები, სტივენ ვიტკოვი და ჯარედ კუშნერი, ჯერ პაკისტანის პრემიერ-მინისტრს შეხვდნენ, შემდეგ კი კატარის პრემიერ-მინისტრს. და მთავარ პაკისტანელ გენერალთან, რომელიც შუამავლობს მოლაპარაკებებში აშშ-სა და ირანს შორის. იმავე გენერალთან, რომელიც თეირანში გაფრინდა და პირადად შეხვდა ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის წარმომადგენლებს. მალე ამის შემდეგ ირანის დელეგაციამ, რომელსაც ხელმძღვანელობდა პარლამენტის სპიკერი მოჰამად ბაგერ გალიბაფი და საგარეო საქმეთა მინისტრი აბას არაქჩი, ანალოგიური შეხვედრა გამართა შუამავლებთან პაკისტანიდან და კატარიდან. და მხოლოდ ამის შემდეგ გაიმართა სამხრივი შეხვედრა კატარის მონაწილეობით. Встреча с катарской. აი აქ უკვე გაჩნდა შეუსაბამობები. შეერთებულმა შტატებმა, როგორც იცით, უკვე განაცხადეს, რომ ჰორმუზის სრუტე ღია, მიუხედავად ირანის საპირისპირო განცხადებისა. და აი შვეიცარიაში ჟურნალისტებთან გამოსვლისას JJD Vance-მა მოულოდნელად განაცხადა. ციტატა. აშშ-ში ეხლა მუშაობს არა მხოლოდ ჰორმუზის სრუტის გახსნაზე, ან ირანის ბირთვული პროგრამის შეწყვეტაზე, არამედ ამ ქვეყნისთან ურთიერთობების შეცვლაზეც. საკითხი ისაა, შევძლებთ თუ არა ყველაფრის სუფთა ფურცლიდან დაწყებას. შევძლებთ თუ არა ახლო აღმოსავლეთში ურთიერთობების სამუდამოდ შეცვლას. თუ კი მოგვიწევს ძველ მეთოდებს დაუბრუნდეთ, რაც არ მოგწონს, მაგრამ უდავოდ შესაძლებელია. ანუ ვენსი პირდაპირ გუშინ ამბობდა, რომ ჰორმუზის სრუტე უკვე დიდი ხანია გახსნილია. ტრამპი კი ამბობდა, რომ ის საერთოდ მრავალი კვირაა გახსნილი. უბრალოდ ჩვენ ამას ვერ ვამჩნევდით. და აი დღეს ვენსი ამბობს, რომ ისინი მუშაობენ მის გახსნაზე. მოგვიანებით ვენსმა დაამატა დონალდ ტრამპის საჯარო გზავნილი, სადაც მან ირანელებს გადასცა, რომ იმედოვნებს მტკიცე მეგობრობასა და პარტნიორულ ურთიერთობებზე იმ ადამიანებთან, ვისაც იგივე ტრამპი სულ რაღაც 3 თვის წინ ტერორისტებს ირანის რეჟიმს უწოდებდა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი JJD Vance დღეს აცხადებს, ციტატა. არასდროს ადრე ირანისა და ამერიკის ხელმძღვანელობა ასეთი მაღალი დონის შეხვედრაზე არ ყოფილა. პრეზიდენტმა ტრამპმა გთხოვა ყველაფერი სუფთა ფურცლიდან დაგვეწყო, რომ ჩვენი ურთიერთობები ირანის ხალხთან გარდაგვეხადა და მათთვის დახმარების ხელი გაგვიცვლინა, რაც ირანის ხალხს ეუბნება. თუ თქვენი ხელმძღვანელობა მზად არის უარი თქვას რეგიონალური არასტაბილურობის ცხაროს როლზე, თუ ის მზად არის უარი თქვას ბირთვული იარაღისადმი ამბიციებზე გრძელვადიან პერსპექტივაში, მაშინ შეერთებული შტატები მზად არის ძირეულად შეცვალოს ჩვენი ურთიერთობები ამ ქვეყანასთან. ეს უდავოდ ჩვენი მიზანია. ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში ჩვენ უკვე მივახციეთ მნიშვნელოვან პროგრესს და ველოდები, რომ მომდევნო საათებში კიდევ უფრო მეტ პროგრესს მივახცევთ. შედეგად JJD Vance-მა შეხვედრა ისტორიულად შეაფასა, თუმცა დეტალებზე ჯერჯერობით არ უსაუბრია. საინტერესოა, რომ როდესაც Vance პაკისტანელებთან ერთად პრეს-კონფერენციას ატარებდა, იმავე დროს დარბაზში იმყოფებოდა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი აბას არაქჩი. მაგრამ ის გვერდით იდგა და ჟურნალისტებისთვის არანაირი განცხადება არ გაუკეთებია. და მოგვიანებით ინსაიდერებისგან გახდა ცნობილი, რომ ირანელებმა უარი თქვეს შეერთებული შტატების თხოვნაზე ერთობლივი ფოტოსესიისა და საჯარო ხელის ჩამორთვევის შესახებ მოლაპარაკებების დროს. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჯერჯერობით ირანი მაინც არ არის მზად იმ ნანადრი შერიგებისთვის და ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბებისთვის, რაზეც დონალდ ტრამპი საუბრობს. ეხლა კი კიდევ ერთ ინფორმაციას მოგაცვით. და თქვენ დააფიქრდით, როცა ამ ინფორმაციას მოისმენთ, როგორ ფიქრობთ? ვინ ადგენს ამ მოლაპარაკებების პირობებს? ირანის წარმომადგენელმა აბას არაქჩიმ შეხვედრამდე განაცხადა, რომ მოლაპარაკებები ლიბანში ცეცხლის შეწყვეტაზე იქნება კონცენტრირებული. იმ გამონაკლისებზე, რომლებიც აშშ-ში იკისრა ირანისთვის ნავთობის გასაფიდად. მარტივად რო თქვა, სანქციების მოხსნაზე და ირანის გაკინულ აქტივებზე. საბოლოოდ მოლაპარაკებებზე სწორედ ეს მოხდა. ამავე დროს აშშ-ში წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ სურთ მოლაპარაკებების პირველი რაუნდი დასრულდეს ირანის მიერ გაეროს მაგატეს ინსპექტორების მოწვევით.
რათა მათ მოინახულონ მისი ბირთვული ობიექტები, რომლებიც აშშ-სა და ისრაელის მხრიდან დაბომბვას დაექვემდებარება. და რაფაელ გროსი, ეს არის მაგატეს დირექტორი, დღესაც ჩამოვიდა. დღესაც შვეიცარიაში. მაგრამ მოწვევა მას არ მიუღია. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. მაგრამ თამაში აქ სინამდვილეში ბევრად უფრო დახვეწილია. ცოტა ადრე გითხარით, რომ ნუ იჩქარებ დასკვნების გამოტანას ისრაელთან დაკავშირებით. მაშასე, სანამ შვეიცარიაში მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, აშშ-ს პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა კიდევ ერთხელ დაიმუქრა ირანზე თავდასხმით. თუ თეირანი არ შეაჩერებს ჰიზბოლას, რომელიც ისრაელს ესხმის თავს. შემდეგ მოდის დონალდ ტრამპის ციტატა. შემდეგ ტრამპი ზუსტად იმ დროს, როცა ჯეი ვენსი ირანელებს ხვდებოდა. ირანმა დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს თავისი მაღალანაზღაურებადი მარიონეტები ლიბანში, რომლებიც არეულობას თესავენ. თუ ამას არ გააკეთებენ, ჩვენ ისელ ძლიერად დავარტყამთ ირანს, როგორც გასუკვირას, ოღონდ კიდევ უფრო ძლიერად. ასე რომ ლიბანში ომის საკითხი ჯერ კიდევ საბოლოოდ გადაწყვეტილი არ არის და დონალდ ტრამპი თავიდან ფრთხილად ახდენს ზეწოლას ბენიამინ ნეთანიაჰუზე, როცა ზეწოლა არ მუშაობს. ისრაელი პირდაპირ ამბობს, არავინ აპირებს ლიბანიდან ჯარების გაყვანას. ის იწყებს ზეწოლას ირანზე. თითქოს თქვას, ბოლოს და ბოლოს მკაცრი კონტროლის ქვეშ მოაქციეთ თქვენი ჰეზბოლა. თუ მართლა გსურთ რაიმე შეთანხმების მიღწევა. საერთოდ როგორც ვთქვით, წინ ძალიან გრძელი მოლაპარაკებების გზა გველის. 60 დღე მხარეებმა ამ მოლაპარაკებისთვის დაიტოვეს. მე ვფიქრობ, რომ ამ 60 დღესაც კი სულად გამოიყენებენ და მოლაპარაკების ვადას კიდევ გაახანგრძლივებენ. აქ წერტილებს დავსვა, მეგობრებო. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის შევქმნი დახურული საზოგადოება, Patchy Insight, სადაც ერთად განვიხილავთ სხვადასხვა თემებს. იქ ჩნდება ის, რაც აქ YouTube-ზე არ გამოდის. იქ მე ვპასუხობ თქვენს პირად კითხვებზე. და იქ საუბრობთ, მაგალითად, რომელ თემას ავიღოთ შემდეგი გამოშვებისთვის აქ YouTube-ზე. ამ საზოგადოებაზე გამოწერე შეგიძლიათ პლატფორმა Patreon-ის მეშვეობით. ბმული მასზე მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. და იქვე არის ბმულები და რეკვიზიტები. თუ როგორ შეგიძლიათ, უბრალოდ ერთჯერად დაუჭიროთ ხარი ამ არხის მუშაობას. მადმობელი ვიქნები თქვენი ნებისმიერი მხარდაჭერისთვის. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დააცკაპუნეთ ძარზე. მოკლედ, თქვენიც რა უნდა გააკეთოთ? ამით დასრულდა, იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას მშვიდობით.